ევანგელისტური ეკლესია ერთადერთი სამლოცველო სახლის დაკარგვის წინაშე დგას. იმ სამლოცველოსი, რომელიც შემოწირულობების დახმარებით 5 წლის განმავლობაში შენდებოდა. საქმე ევანგელისტური ეკლესიის პასტორის ზალტყეშელაშვილის წინააღმდეგ სასამართლოში შეტანილ სარჩელს ეხება, რომლის მიხედვითაც მოსარჩელე ეკლესიას მის მიერ შეწირული თანხის უკან დაბრუნებას სთხოვს. ბრალდების მხარის პოზიციები არ გაიზიარა საქალაქო სასამართლომ, თუმცა გაიზიარა სააპელაციო სასამართლომ და ეკლესიას $90,000 გადახდა დავალა. ეკლესიის პოზიციებს არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტები იცავენ, რომლებიც ამბობენ, რომ ბრალდების მხარის მტკიცებულებებს გაყალბებული დოკუმენტები ახლავს და შესაძლოა ამის უკან რელიგიათა სახელმწიფო სააგენტო დგას. ფალსიფიცირებული დავალების ხელშეკრულებები. ის, რომ პროკურატურა საეჭვოდ დუმს ეკლესიისათვის დაჟინებული მოთხოვნა, რომ მან მიიღო სახელმწიფო რეგისტრაცია, ჩვენ გვიჩენს საფუძვლიან ეჭვს, რომ ჩვენს წინააღმდეგ წარმოებული კამპანიის უკან დგას ადამიანები და ორგანიზაციები, რომელთაც სურთ, რომ შეზღუდონ ჩვენი ეკლესიის თავისუფლება, გააკონტროლოს ის და რაღაც არტახებში მოაქციოს. იახნო ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ეკლესიის წინააღმდეგ და ამ ეკლესიის ხმის ჩასახშობად შესაძლებელია გარკვეული ინტერესები გააჩნდეს სახელმწიფოს, ჩვენთვის ცნობილი ფაქტია, და ვარაუდობთ, რომ ამგვარი გადაწყვეტილებები, მათ შორის გადაწყვეტილებები, სადაც მაგალითისთვის სასამართლომ უარეგვით ხდა დედანი დოკუმენტის, რომელიც საფუძველზეც გადაწყვეტილება მიიღეს, ხო, ხელშეკრულების წარმოდგენაზე, რათა ჩვენ ექსპერტებზე ჩაგვეტარებინა და დაგვიმტკიცებინა, რომ ისინი ყალბია. დედანი დოკუმენტის წარმოდგენაზეც კი უარი გვითხრა. ეს საქმე არის პრეცედენტი, რა რეჟიმზე გადადის სახელმწიფო და რა ელოდება ნებისმიერ რელიგიურ ორგანიზაციას სახელმწიფოს მხრიდან, თუ კი ეს აქტი, რომელიც ახლა რომლის მომსწრენიც ვარ, შედგა და ამ ეკლესიას წაართვეს საკუთრება. საკუთრების წართმევა ხდება ძალიან შენიღბული და ძალიან არაკეთილსინდისიერი გზებით და ცალსახად ჩანს, რომ გარდა იმისა, რომ არსებობს გარკვეული დაინტერესება, არის მცდელობა, რომ აი ამ ფინანსური თემებით შელახონ უშუალოდ პასტორის რეპუტაცია და შელახონ ამ ეკლესიის რეპუტაცია.